საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალი ინიციატივა. წელს საქართველოს მასშტაბით ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს სასკოლო სახელმძღვანელო უსასყიდლოდ დროებითი სარგებლობით გადაეცემა. სწავლის პროცესის დასრულების შემდეგ თითოეული მოსწავლე წიგნს სკოლას დაუბრუნებს. სიახლეს მშობლები დადებითად შეხვდნენ. Ძალიან დიდი შეღავათია, ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ ამხელა თანაგზობა გაგვიწიეს, ეს იყო ძალიან ისეთ თანხებთან იყო დაკავშირებული. ხოთა რა ვიცი, შემიძლია თქვა, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ და აბსოლუტურად ყველა წიგნი გადმოგვეცა სრულყოფილი და ახალი. ფოთში სულ 11 საჯარო სკოლა ფუნქციონირებს. სახელმძღვანელოების დარიგების პროცესი ამდრომდე ყოველგვარი დარღვევის გარეშე მიმდინარეობს. წიგნების მიღება მშობლებს 16 სექტემბრამდე შეუძლიათ. მათთან პირადობის მოწმობა უნდა იქონიონ. საკარმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსის ინფორმაციით, ქალაქში 3 კერძო სკოლა. უფასო სახელმძღვანელოები ამ შემთხვევაში კერძო სკოლაში მოსიარულე მხოლოდ სოციალურად დაუცველ მოსწავლეებს გადაეცემათ. ჩვეულებრივად მომავალ წელს ამ სახელმძღვანელოებით ისარგებლებენ უკვე სხვა მოსწავლეები. არსებობს სახელმძღვანელოების მოვლის კრიტერიუმები, რომელსაც ხელშეკრულებაში ჩაუდებენ სკოლის დირექტორები ყველა მშობელს და ეს ხელშეკრულებით გადაეცემათ მშობლებს ეს წიგნები. ეს ყველა მშობელს ძალიან ახარებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან უზოგავს მათ ხარჯებს. ინო დვალიშვილის ინფორმაციით იყო შემთხვევები, როცა წიგნების კომპლექტში მოსწავლეს რომელიმე საგნი სახელმძღვანელო აკლდა. მისივე თქმით, არცეთი მოსწავლე წიგნის გარეშე არ დარჩება. არის დანაკლისი ძალიან მცირე ოდენობით ფოთის სკოლებში. ეს არ ნიშნავს, რომ რომელიმე მოსწავლე დარჩა დაუშვა წიგნების კომპლექტის გარეშე, მაგრამ კომპლექტში შეიძლება ზოგიერთ მოსწავლეს აკლდეს ერთი წიგნი. აი ამის შევსება აუცილებლად უახლოეს დღეებში მოხდება და ჩვენ გადავცემთ მათ ყველა წიგნს. სწავლის პროცესი საქართველოს მასშტაბით 16 სექტემბერს დაიწყება.